Sakashvili gasa is, rasas gakharia sulda sagulda-gulod malavda mshjardebulma sasamartloshi morgi performansi imis tkitsebas moakhmara rom misi shemoparvit politikuri protsesebis shetsvala. Amashi ki soret gadamdgari premieris gundtan miqtseuli tankhmoba igulisqneba. Mosamartlem dges ex-prezidentis ert-ert bolo brazze imjela rats sakartvelos sazgvris ukanono qvetas ekheba. Praktikulad tavartit gushits im tavari khalaki samitpisin ერთ-ერთი მთავარი ქალაქი რუსთავი მეოთხე სიდიდით. უახლოეს პერიოდში წავარქვეთ ბათუმს, ასევე წავარქვეთ ზუგდიდს. Ხელისუფლებისთვის წარმოულ ქალაქებს პატიმარი სააკაშვილი მუნიციპალიტეტებს უწოდებს, სადაც ნაციონალურმა მოძრაობამ საკრებულოში გახარიას პარტიის კანდიდატებს მხარი დაუჭირა. Როგორც ჩანს, მსჯავრდებული პრეზიდენტისთვის პარტია საქართველოსთან წევრის საკრებულოს თავმჯდომარის კამზე ხილვა მისი გამარჯვება. ბრალდებული სააკაშვილი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში პოლიტიკური პროცესები მას შემდეგ გააქტიურდა, რაც საქართველოში სატვირთო კონტეინერით რძის ნაწარმთან ერთად დაბრუნდა. საქართველოს ძალიან შეიცვალა ჩემი არჩევნის შემდეგ პოლიტიკური პროცესები. ადგილობრივი არჩევნები ქვეითს თუ არასდროს არ იყო მნიშვნელოვანი და გახდა ძალიან მნიშვნელოვანი. Mașin როდესაც Gheorghe Gakharias partiis წარმომადგენლების საკრებულოს თავმჯდომარეც სწორედ ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერით დაინიშნენ, დღეს Gakharias გუნდისთვის სააკაშვილის განცხადება გაუგებარია. Ამბობენ, რომ ეს მათი პირადი გამარჯვებაა, რადგან ახალმა შექმნილმა პარტიამ შეძლო და საკრებულოში გადამწყვეტი ხმის მოპოვება მოახერხა. Mihail Saakashvili ras როგორ შეაფასებს ეს ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია, ჩვენთვის მოცემულობა არის ის, რომ იმ მუნიციპალიტეტებში, სადაც პარტია საქართველოსთვის ჰქონდა, ასე ვთქვათ, გადაწყვეტი ხმის უფლება, ჩვენ ფაქტობრივად შედეგები ვაჩვენეთ. Დღეს ახლა ჩვენი ამოცანა არის ერთადერთი, არა ის, რომ ვინმეს ან ოცნების, ან ნაციონალური მოძრაობის რაღაცა ინტერესებისთვის რამე გაკეთდეს. Ჩვენი ამოცანა არის ერთადერთი, რომ ვიმუშაოთ მოქალაქეების ინტერესებიდან გამომდინარე. Patimari Saakashvilis განცხადება არ უკვირთ მართველ პარტიაში. Ქართულ ოცნებაში ამბობენ, რომ ბრალდებულმა კიდევ ერთხელ უკვე ღია დაადასტურა, რომ ნაციონალური მოძრაობა არამხოლოდ გარიგებაშია პარტია საქართველოსთვის, არამედ პროცესებს თავად სააკაშვილი მართავს. განსაკუთრებით იმაზე, სადაც საუბრობს იმ ადგილებზე, იმ მუნიციპალიტეტებზე, სადაც Gakharias პარტიიდან გახდნენ საკრებულოს თავმჯდომარეები და ამ მასში მონაწილეობა მიიღეს, ანუ მხარი დაუჭირეს ნაციონალური წარმომადგენლებმა და სააკაშვილი დღეს ამბობს, რომ წავართვით. Ეს უკვე ყველაფერზე მეტყველებს. Ეს წამოცდენა იყო, განძრა ხთქვა თუ არა, ნამდვილად არ ვიცი. Ყველა შემთხვევაში ის ადასტურებს იმას ამ წამოცდენით, როგორც მინიმუმ, რაზე ჩვენ ისედაც საუბრობდით, რომ Gakharia და სააკაშვილი მოქმედებენ ერთ კუთხეში, ერთი მიზნებით და მათ უკვე აშკარად შეკრეს კოალიცია. ნათელი არის, რომ ნაციონალურ მოძრაობასა და გიორგი Gakharia შორის არის ჭიდრო, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა, რომელიც დღეს არის უკვე ღიად გაფორმებული. Da, am ნაბიჯების, ასე ვთქვათ, პირველი შემფასებელი და დამგეგმავი არის Mihail Saakashvili, მისი განცხადებებიდან ჩანს. Მსჯავრდებულმა სააკაშვილმა დღეს ეს განცხადება თავის სასამართლო პროცესზე გააკეთა. Მიუხედავად იმისა, რომ მოსამართლემ 10 წუთი ბრალდებულ საკუთარი ბრალის გარშემო სასაუბროდ დაუთმო, პატიმარმა სააკაშვილმა ეს დრო პოლიტიკური განცხადებებისთვის გამოიყენა. Სიტყვით გამოსვლა, ახალ ვარცხნილობაზე საუბრით დაიწყო, სიტყვის დასრულების შემდეგ კი სასამართლო დარბაზი დატოვა. Cursul este listul meu, era cam trigea.